после выступлений представителей ряда братских коммунистических и рабочих партий с приветствием съезду, товарищ Ворошилов предоставляет слово Иосифу Виссарионовичу Сталину. Марчкиле, марчкиле, кобадонь, марчкиле. Ваголя, тена, ваголя ту. Чкиле. Чкиле, бадонь, чкиле. О, коги. Камарджоба, Коги. Камарджобат. Ходи сакети, а тук едно би дайцрала барак. Листу изгавам изахе. Цалиян дайцабам, Комарево. Цалиян дайцабам, хвелафер. Как говорится, дальше некуда. Сула прина. Рад супро бердева, упро да упро аутанели хтеба. Изон мела барагеби. А, виз. Пролетариат из дит белац. Ше гешин да, ну гешини. Чем та ну рабш ну гешини. Хо имас гаму не боди. Моиш ми не могиш бодва, полохри лобас. Садат сме виха вих пресита да радио ти аргване вибрептен. Я на цхада. Санам цоцхали вар, висаргебло, чеми авторитет да давамхот империализми. Телим соприос революции саген огуцода. Телим соприос дабхроба моминтома. Тоже мне, владыка мира. Аре да гатавули, я маги сакам.
საცა მოაკითხავენ ეშმაკები და თავის სოდებიანად შეაგდებენ ცხელტაფაზე. არავის ერთი, არავის არიკა. ეშინია მომწავლავენ. ერთადერთი. ვისი ჯერა? სტარე ბლაც. ოლგელებიშისკა. ბალერი. რაღაცა ბალახებს უხარშა, ჭიპავს და ჭიპავს. როგორ ფიქრობ? მოასწრებს მსოფლიოს დაბრუნებას. სანამ მეუდგევარ გვერდით, სტალინი უძლეველია. მას შემდეგ, რაც ატომური ხუმარი საიდუმლოება ავცაპნე ამერიკელებს, გაიბხორ. და სასაცილო, კეკეს ბიჭი, ატომური ხუმარის მფლობელი, და აღუბავს მსოფლიოს. მე ჩემ გეთვლით დაიხევს უკან ამას. შენ რაც არ უნდა სთხვა, სუფთა გენიოსია. მაგასთან პეტრე დიდი და ივანე მრისხანე ძუძუთა ბავშვები არიან. მაგას შეიძლება ალექსანდრე მაკედონელი ან ჩინგის ყაენი გაუტოლო. ისიც საეჭვა. ალბათ მართალი ხარ, მართალი. მაგრამ ადგინდა რა, არც თვითონ ცხოვრობს და არ ჩვენ გვაძლევს საშუალებას. იცი რა უწოდა მაგას გარეწარმა გრიგოლ რობაქიძემ. ქვეწარმავალი. გაქვავებული ქვეწარმავალი. არა, ეგ ადამიანი არ არის, ეგ არც ქართველია. გაქვავებული ბუდაა, სატანა. რისთვის გამომიზახე? როგორც ამხანაგი სტალინი გვასწავლის, კადრების წყვეტენ ყველაფერს. შენ ჩვენ გჭირდები, გიორგი. ესე იგი, მისი ბრძანებით გამანთავისუფლეს. არა, მან არც კი იცის, რომ ლუბენკაზე მყავდი. ეხლა დასჭირდი რა გიხ? მეც ასე ვიფიქრე. კი, მაგრამ არ გეშინია, რომ ყველაფერი შემიძლია მოუყვე. მოუყვე თუ როგორ ყავდი ერთი წელიწადი ლუბენკაზე და სხვათა შორის დღევანდელი ჩვენი საუბრის შესახებაც. რახუმარა ხარ გოგი, რახუმარა. მე ყოველთვის ვაფასებდი იუმორს. შენ კი არ იჯექი, იზოლირებული ვიყავი. მე და ბაღჩო ქობულოვმა დიდი შეთხმულება გავხსენით. სახელმწიფო გადატრიალებას აპირებდნენ, შენ უნდა მოეკალით. და ვიდრე საქმე ბოლომდე გაიხსნებოდა, იზოლირებული ვიყავი შენი იზოლირება. მომეხდინა. მადლობის მაგიერია, გოგი. მე შენ უეჭველი დაღუპვისაგან გადაგარჩინე. მე უნდა დაგიჯერო და მადლობაც უნდა გითხრა, ხო? შენი ნება. მე მიშეული ვარ ადამიანთა უმადურობას. მოვა დრო და დარწმუნდები ჩემს სიმართლეში. სტალინთან დაბეზღებას არ გირჩევ. მას ჩემი უფრო ჯერ. მე შევძლებ ის დარწმუნებას. ბერიასთან დრობას, ბერიასთან მეგობრობა არ ჟობს. შენები ეხლა წაგიყვანენ, გაკრეჩენ, გაკვარსავენ, ჩაგაცმევენ. ასე ხომ არ ეჩვენები შენს ახალგაზრდა ლამას ცოლს? ოგირა ბრწყინვალე ქალი, იცი ვის მაგონებს? აი თბილისში რო ცხოვრობდა ვარდისუბნის ქუჩაზე, ნადია ჩაბაევსკაია. არ გაგონდება ბატონო გიორგი?
ძალიან კი უტრიალებდი მაშინ, მაგრამ არაფერი გამოგივიდა. ნი დალასწერვა. ო, მე ძალიან მომწონდა მაშინ, მაგრამ ვერ მოიცალე. სამაგიეროდ აქ. ისე დღეში ჩავაგდე. იელი უპალზლა ის კაბინეტა. კიროც ხომ არა ყავდა ამ კაბინეტში? გიორგი. გიორგი როგორ გეკატრება გიორგი? სხვათაშორის მე მტრობაც ვიცი და მეგობრობაც. ორივე ბოლომდე ვიცი. შენ უნიკალური პიროვნება ხარ, ლავრენტი. შენთან ბრძოლას აზრი არ აქვს. ხო და აგაშენო კლერტმა. ჩაგაცმევენ წადი სახლში. ერთ საათში გამოგირი და ქალაქარეთ წავალთ. სტალინთან. დიდ საქმეს კანდობს გიორგი. ძალიან დიდ საქმეს. აბა შენიც. Богу, слава богу. Кира где? Кира, наверное, вздремнула. Какая радость, Георгий Николаевич. Слава богу. Слава богу. Там Рико спит. Там Рико? Георгий! У меня это очень много, Георгий. О, Георгий. О, Георгий. О, Георгий. Дацунарди. Мекушин чаму миқонес. Сайден. Чувашидан. Шени дапатимребис шемдег мет дамиқонес. Родис. Ори твис шемдег. Тамрико синапс. Тамрико. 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 Рамохта. Ой, ой. Тамагебни рамохта. Успокойся. Не убивайся так. Твой ангелочек на небесах, в раю. Вон отсюда. Тамагебни рамохта. Тамрико, дифтерийсган гардайцвала. Одис. Отхи твис тим бавта сахлши. Георги, Казимира, помогите! Что такое? Георги, Георги, Георги. Понюхайте, Георгий Николаевич, понюхайте. Вот так, вот так. Сейчас таблеточку дадим. Вот, примите таблеточку, Георгий Николаевич, примите. Вот так. Давайте, садитесь, Георгий Николаевич, садитесь. Вот так. Вот как хорошо, вот. Ничего, ничего, Георгий Николаевич, ничего. Сейчас я вызову скорую. Ничего. Слушаю. Попросите Георгия Николаевича. Георгию Николаевичу плохо. Попросите Георгия Николаевича. Да, но... Дайте трубку. Слушай, я могу и забить? Манкана дабла гидстис. Лагуяне, тхазейни гелодебан. Аршимидзли. Георгий.
Молдивар. Хорошо, хорошо. Да. Сад ми диха. Ик. Товарищ Сталин, у которого я был всего 2.5 часа тому назад, перед нами поставил грандиозную задачу. Проект будет подкреплен всей мощью государства. Нам ни в чем не будет отказа. Нам пришлось работать в Средней Азии, на Урале. Мы не только подняли тяжелую ношу, но разгромили в пух и прах троцкистскую нечисть. Товарищ Сталин крепко надеется на нас. Тот, кто работал со мной, знает, что не выполнит задание, значит, не выполнит задание Родины. Не выполнит задание товарища Сталина. Все, вы свободны. Аркадий Ильич, задержись, пожалуйста. Садись. Как жизнь в Москве? Рассказывай. А ты где был, Георгий? Я, честно говоря, думал с концами. Все думал. Я все время был в Москве. Недалеко от того места, где мы сидим. Так меня ведь не было в Москве. Вот ведь какая штука. Меня... Сразу же после твоего ареста тоже. Вот вчера доставили военным самолетом прямо из Мордовии. Да. Ну что ж, с завтрашнего дня за работу. Я всегда с тобой, Георгий. Ты меня знаешь столько лет. Только завтра. Что завтра? Завтра футбол. Футбол? Динамо Тбилиси, Цедака, неужели не пойдешь? Нет, и тебя не пущу. Да что с тобой, Георгий? Там, в колонии, мне только и снился футбольный мяч да зеленое поле. Что с другой? А, на допросе изуродовали. А что хотели узнать? Георгий, между нами все должно быть ясно. Мне, вероятно, нужно искать новую работу. Почему? Ну, не выдержу. Прости. Там на допросе я болтал всякую ерунду. Даже то, что ты агент империализма, ну, не выдержал. Нас никто не выдерживает. Тебе, вероятно, после этого трудно будет со мной работать. Мне без тебя будет труднее. Так что завтра в 14.00.
Слушай. С вами будет говорить товарищ Сталин. Здорово, Харгирги. Нормально там ханову Сталин. Все удачи сакмес. Тех. Все не медивокс. Ам сакмес, я с медвераем не растет. Хвала перскава, кете пам ханову Сталин. Сталин Харги. Хогахсус, русулиан даза. Кто старое помянет, тому глаз вон. Работай. Не смысл ханову Сталин. Покушайте, Георгий Николаевич. Да, страшно проголодался. Кира спит? Да, Георгий Николаевич. Давно? Минут 20. Не будите. Хорошо. Казимира. Слушаю, Георгий Николаевич. Не оставляйте ее одну ни на минуту. Понимаю, Георгий Николаевич. Me ugedav reke da tam niko s nešćemo skoši gad mosvene bed. Kargi. Kargi, dacknarti. Rasi zam bedma iz kansac delicka mogu ikzav na, onda ga uculot. Bedma ki ara gmerdma. Še naraso desark tam da gmerdi. Ამიტომაც დაგვსა ჯასე სასტიკად. კარგი, შემიბრალე მეც ადამიანი. შენი ასე სახში ჯდომ აღარ შეიძლება, შეიშლები. იქნებ სამსახური დაგეწყო. მე ვეტყვი და დაურეკა მის სკოლის დირექტორს. არა. სკოლაში აღარ დაუბრუნდები. შემიძლია ბავშვების ყურება. გოგონებს მაინც გადაურეკე, ოლიას, ალაჩკას. ა? გაუხარდებათ. არ მინდა. შენი დაპატიმრების შემდეგ არც უკითხი ვარ. ორი თვე კეთროვანი ვით ვიჯექი სახლში მარტო. რას იზამ ასია ცხოვრება მოწყობილი. ადამიანებს გმირობას ვერ მოსთხო. Арки, Люся Стаурика. Тади, дай дзинне да мец ахлаве моха. Ара, икну ше моха. Кабине чита цеки. Кира. Талиян кто? Там отца, дай арше мицли. Арисес. Ну ту и сэм мовитнен. Шо уцелебели, а? Казимира! Слушаю, Георгий Николаевич. Открой ты дверь. Хорошо. Вам кого? Я вас спрашиваю, гражданин, вам кого? Куда вы идете? Кого вы хотите? Куда вы идете? Леван! Куда вы идете? Леван, смал! Леван. Казимир, это мой брат, Леван Николаевич. Очень приятно.
Şen, ase saydan. İkiden. Saydan. Şen, ver kuda bir saydan. Şen. Evet. Şen, hom, upası damate basa uyta vart. Şen, da geçeriz, metsmim akuluz. Şen, gamu gişvez, mez gamu mapan uluz. Saati bita akta çobili sakın. Моди, чамо, чамо. Камарджоба, Лева. Камарджоба, Кира. Тварши гацо хэбт. Цота ханс, ткэнтан гаучердами. Раси сулеле. Казимира? Да, Георгий Николаевич. Приготовьте ванну для Левана Николаевича. Хорошо, Георгий Николаевич. Цвелем маругурши могишес. Утхары винца варда... Tamı ceres. Esa gedi. Ziline bis Alevan. Hamşi dobis. Kolgi. Ar momerido. Xomar şegavitsrovet. Kargi nusulebop. Modi Tbilisi davregot manana gavaxarot. Arali saçır. Gato. Cemi tabati murevi şimdik. Ananas kançıda boşu utanıya sasamırtlış. Armin de halk izin tırıs çolu bu. Kolonya şimu uyuydu. Kağırız kağaldı. Да. Йосиби садарис. Астан. Садикнема. Бавши дедастан унда иqos. Мецрас гекитхеби. Шен ჩვენთან დარჩები. Кинда ჩემთან წაიყვან სამსახურში, ა? ბინასაც მოაცემინებ მოსკოვში. გოგი მე ისტორიკოსი ვარ. იქ რაში გამოგადგებით? Чемчисац გამოინახება საქმე. Прошу вас, Леван Николаевич, ванна готова. Спасибо. Казимир. Да, Георгий Николаевич. Накройте стол для Левана Николаевича. Он, наверное, голоден. Хорошо. Гоги, рам гамомаштера гацо. Тамрико садарис. Gira. O, me var. Aeroportidan girekam. O, Qazaxetshi miprinav, Qazaxetshi. Etkvirashi davrundebi. Ver moasari sakshi mosna. Kargi. Георгий Николаевич, смотри, погода портится. Ты что, больше лететь, Аркаша, а? У тебя отличное настроение. Отличное. Хуже не бывает. Я просто себя перед дракой настраиваю. А ты что, уже что-то решил? Да вот прилетим на место и увидите. Догадываюсь. Неужели снимешь Горбунова? Ай-яй-яй. Такого матерого специалиста? Матерого. Ешь свою 20. Он из одного узла весь проект завалит. Весь. Он мне весь план завалил. Чугунов! Слушаюсь, Георгий Николаевич.
Ты знаешь, зачем я беру тебя с собой? Никак нет, Георгий Павлович. Будешь сидеть директором в Ленске. Что вы? На месте самого Горбунова? Да, на месте самого Горбунова. Тоже мне Наполеон. Иди. Слушаюсь. Большевистский у тебя характер. Настоящий большевистский. Горы свернешь. Нет, правильно сказано. Мы, большевики, люди особого склада. Мы сделаны из особого материала. Да ладно, ладно. Че, ладно, что ж, сказать нельзя, что ли? Вон ты, он, три стройки на себе вытянул. А теперь вот такое навьючил, такое, что Гераклу не под силу. Не я навьючил, а партия мне поручила и сам. Позволь еще рюмашку, а, Георгий Николаевич? Давай только в самолете не буянь. Ну, как у нас говорили на первой стройке, там, где Георгий... Там победа! Вот как прилетим, я его сниму за подхалимаш. Я говорю, это рабочие говорят, пролетарии. Да. Георгий Николаевич, лететь пора, погода портится. Ну, раз пора, давайте. Рассказывай. Скажу тебе прямо, Георгий Николаевич. Не справились мои люди. Кишка оказала слаба. Интеллекта не хватило. Конструктор не потянули. Честно говоря, я не ожидал, но сейчас понял, совершил ошибку. Надо было вовремя запросить подмогу. Все, не усмотрел, не предвидел, не подумал. Ведь я бомбил телеграммами, звонил без конца. А что ты мне отвечал? Все в порядке, доводим, доводим. Не подведем родное правительство. Ты возгордился, вознесся. Перестал слушать умных людей. Оторвался от реальности. А ведь Шмуклер, твой заместитель, тебя предупреждал. Ты его выгнал. У Давыденко лучшие специалисты на чемоданах сидели, чтобы к тебе лететь. Ты не разрешил. Все, сам, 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 да сам. Ты утратил главное большевистское качество – самокритичность. А большевик без самокритики не большевик, а если хочешь знать – контрреволюционер. Ты что, Георгий, мы с тобой столько лет... Я тебе не Георгий, а член правительства, подлец! Вон отсюда! Содрать с него погоны, смерзаться! Чугунов! Слушаю, Георгий Николаевич. Принимай объект. Слушаю. Да.
Უკვე მეორე კვირაა დილის 4 საათამდე. არ ბრუნდები სახლში. ცხოვრების ასეთი განრიგებს რა სიზამ. ისე უბერავ? რა უკნა? თავში უპავ. ღვიძის დაიავადებ. ამ ჩათლახ ქვეყანაში გული და ტვინი თვარ ეკუთვნის ადამიანს. კაცო, ეს ღვიძლი ხომ ჩემია, რასაც მინდა იმას უზამ. არ მეძინება თუ არ დავლიე. საოცრება არ არის, კოლონიაში მკვდარევით მეძინა. აქ წევ არ თვალგახელილი არ მეძინება. ეთყობა მარტო ძილს გადავეჩვი. თუ პატიმარების ფშვინო არ მესმის, არ მეძინება. შეშეჭამ რამეს? არა. კიდე დიდი ხანი არაც დაწვა. იქნება ერთი საათი. როგორ არის? მთელი დღე სასაფლაოზე იყო. ყოველ დღე? არ ვიცი პირდაპირ, არ ვიცი, მაგან თუ სამსახური არ დაიწყო. იქნებ დაილაპარაკო. მე არ შემიძლია. როდემდე გაუძლებ? რას? ასე ცხოვრებას. რას იზამ? ისეთი საქმე დამავალეს, რომლისგანაც შეიძლება მთელი ქვეყნის მომავალი იყოს დამოკიდებული. რახან თვითონ დამავალა, ესე იგი შეერა ჩემი. ღმერთმა გაძლება მოგცეთ. შენც და იმასაც. რთული ცხოვრება გვაქვს, ლევან, რთული ცხოვრება. მაგრამ რა სიზამ უნდა გაუძლოთ, სხვა გზა არ არის. გაუძლოთ, ბატონო, გაუძლოთ. მაგრამ რამე ხომ უნდა გწამდეს ადამიანს? იცი რა გამახსენდა. ბავშვობაში ერთხელ ჩემთან მოხვედი და მითხარი: გოგი, დღეს დავწმუნდი, რომ ღმერთი არ არსებობსო. გამეცინა. ჩუმად ოღონ დედა არ გაიგოს მეთქი. სადღაა ის დრო? მე რუსეთში წამოვედი. მას მერე არც ერთხელ არ ყოფილვარ სახლში, არც ერთხელ. სადღაა სახლი? იქ მხოლოდ საფლავებია. გოგი, ნუ თუ შენ კიდე გჯერა ამათი. ის მჯერ. მართალია დამაპატიმრეს, მაწამეს, შვილიც დამეუყვა. მაგრამ გაარკვია ყველაფერი და გამონიშვეს. გამოგიშვა და დაგაწინაურა კიდეც. სტანის შერა, რომ რაც არ უნდა დამავალო, შევასრულებ კიდეც. მოკვდები და მაინც შევასრულებ. შენ მართალი ხარ. რთული ცხოვრებაა.
მაგრამ უზარმაზარი ქვეყანა ვაშენეთ. გენიალობა და აქვს ნათქვამი. ჩვენ, ბოლშევიკები, განსხვავებული ხალხი ვართ. განსაკუთრებული მასალისაგან ვართ შექმნილი. გოგი, ჩვენ შექმნა ნამდვილმა ინტელიგენტმა. ბავშთა ექიმმა ნიკო. დედა კი სოფლის მღვდლის ქალიშვილი იყო. რა ასეთი განსაკუთრებული მასალისაგან ხარ შექმნილი, გამაგებინე ერთი. დღეს სასაფლაოზე ვიყავი. ყვავილები დაუგლეჯიათ. თურმე გლეჯენდა ყიდიან. ღმერთო, სადამდე დაეშვა ხალხი. კარგი, კარგი, დაურეკავ, მიაქცევი ყურადღებას. დასაერთოდ არ შეიძლება ყოველდღე სასაფლაოზე სიარული, ვერ გაუძლებ ამდეს. ძალიან ბევრს ვამლევა. ოცნებაო, ჩემო ძველო, ვართ ღამეთა მთელი, ბევრზე ბევრი სადღეგრძელო, დაგვრჩა დაულეველი. იქნებ დაგეწყო ინსტიტუტში ლექციების კითხვა. მე ხომ ვიცი, რომ კარგი ისტორიკოსი ხარ. რა ვასწავლო? ვის ვასწავლო? ბავშვს კი საერთოდ ისტორია, რა ტყუილების ისტორია ვასწავლო? ლევან, ბავშვობაში მატარებლის მემანქანე მინდოდა გამხდარიყავი. იქნებ ტროლეიბუსის მძღოლად დამეწყო მუშაობა. ო, მე არ გეკუბრები მართალს ვამბობ. ეგამაკლია ჩემი ძმა ტროლეიბუსის მძღოლი, ეგამაკლია. რატომ, რატომ? რა სამარცხვინოა ტროლეიბუსის მძღოლობა? ის მაინც გეცოდინება კაც, რომ რაღაც საქმეს აკეთებ. დილით მიყავს ეს ხალხი სამსახურში. საღამოს კი უკან აბრუნებს სახლში. ადამიანმა უნდა იცოდეს, რისთვის ცხოვრობს. აი მე კი არ ვიცი, რისთვის ცხოვრობ. გინდა მომკალეთ. არ ვიცი. კირა გაივლის. ხომ გაგიგონია დრო ყველაფრის მკურნალიაო. როგორც კი დავწუნდები, რომ დრომ ყველაფერი განკურნა. კუშინ ილეთ ჩვენ სადარბაზოსთან მთელი საათი კეკებოდნენ ჩემ საბუთებში, თუმცა მშვენივრად იციან ვინცა ვარ. ნასვამიღავი? რა საპირველია? რად გიგნის? ჩემი დაცვა აგაში იღებენ ხელფას. კი, მაგრამ ჩემზე რაღაც ზრუნავენ, თვალს არ მაცილებენ. სადაც არ უნდა წავიდე, გძნობ ვიღაც მითვალთვალებს. ასე ცხოვრება არ შეიძლება, გიორგი, აუტანელია. ლევან, იქნებ დაბრუნდე თბილისში. დავრეკავ, ყველაფერს გაგიკეთებენ. იქაც შენი ძმა ვიქნები. ეგ დიდი უბედურება არა შენთვის? დიდი. ძალიან მინდა დაგეხმარო, მაგრამ გაიგე, ადამიანი ვერასოდეს გაასწრებს დროს, რომელშიდაც ცხოვრობს. აი ეს მომწონს, ადამიანი ვერასოდეს გაასწრებს დროს, რომელშიდაც ცხოვრობს. კარგია. არა, არა, თბილისში უნდა დაბრუნდე. წავიდე, ძამიკო. წავიდე და დავტოვო ეს
Эс хизилала, эс теузеулуба, эс умагалеси харисхис коньяки. Радаундобели хар змао Георги. Мале. Колонияши. Дампали теузит кучашлели нипхау цахдели робичдеби парашазе. Шензе даям цхинвале цховребазе випихсеп. Такарке, адамиани сахе. Адамиани ки. Амакат жгэвс. Адамиани сулкопели унда ико сулит да хорцит да зергва саулитнен. Магарам упро сулкопели адамиани мундирши орденебит мкердамшвенебули. О, рогор маинтересэвс давинахо шени Казимира сукис капитанис мундирши. Шен рэк сабутав. Казимира Андреевна. Казимира Андреевна. Слушаю, Леван Николаевич. Когда вам колбату сразу зарзилял? Почему вы не спите, Казимира? Потому что не спите вы. Может, буду нужна? Казимира, а вы не сможете завтра обслужить нас в форме офицера КГБ? Я не понимаю, о чем вы говорите. Идите, Казимира, идите. Он пьян, сам не знает, что несет. Хочу доложить, Георгий Николаевич. Ваш брат напивается в день 3 раза. Вас целыми днями нет дома. А он напивается так, что теряет рассудок. Ломает сервиз и топчет ногами. Идите, Казимира, мы с братом сами разберемся. Как хотите. Хочу предупредить. Ваш брат, в конце концов, повесится в сортире. Хедау! Хедау! Рамитина сарметхвелам кахпам! Пехсадгилши чамо их чё вставсу. Георгий, ну тушим, иде у гджера им улуваша каци чамо яс. Поколми кета! Ишен таханат гуреп, сакутарь хэрт максимум! Мерси. Болос да болос. И? Гуги. Мы угрызно промокуа хелс ушли. Усату от муми цилепс. Сисуле лепс лапараков. Георгий шин угуар харкера. Мы мешиния, Леван. А мой гдет ауидан эк сисуле лепс.
შენ მას უყურებ? არა, მეკუთნე პროგორე უფლება მას ესასრი. სრული არარეობა ვარ. ყველაფერი დავკარგე. დავკარგე თამრიკო და მაინც ვეპოტინები სიცოცხლეს. კარგი დაწყნარდ. Андреевна, дайте что-нибудь выпить. Сегодня же уйду. Дождусь Георгия Николаевича и уйду. Не разыгрывайте комедию. Никто вас отсюда не отпустит. Ваши отчеты о том, что делается в этом доме, кладется на стол самому Лаврентию Павловичу. Ему и напишите заявление об уходе. У вас белая горячка. Эта болезнь неизлечима. Она смертельна. Служу Советскому Союзу. О! ძალიან ბერსვამ, ლევან, ვეღარ გაუძლებ. რას ამბობ, კირა? ჩვენ, საბჭოთა ადამიანები, ყველაფერს უძლებთ. სოფლიო რეკორდი დავამყარეთ გამძლეობაში. გენიალურად უთქვამს ჩვენზე ჩერჩილს. ეგენი თვითონ იგონებენ თავისთვის გადაულახავ დაბრკოლებებს და შემდეგ გმირულად უძლებენო. ოღონდ გაუგებარი არისთვის. არ შეიძლება ასე ლაპარაკი, ლევან. საშიშია. შეშინება იმისი შეიძლება, ვისაც ჯერ კიდევ დარჩა რამე დასაკარგავი. დახსულ წრეში ვტრიალებთ. ტვინი გვაქვს მოწამლული. ძრითი ვართ ასე უიმედოდ მოწამლული. სისლიანი უტოპიით. ბურუსში ვართ, კირა. მაგრამ მალე გაიფანტება ეს ბურუსი. ადამიანები დაიწყებენ დამნაშავის ზებნას და მშიერი მგლებივით დაერევიან ერთმანეთს. ცოდვიანები ვართ, ლევან, ცოდვიანები. და როცა იქნება, მოგვეკითხება. სიურპრიზი მოგიმზადეთ, სიურპრიზი. მოსაწოვები მოგართვით საპირეო მაისო აღლუმზე. საპატიო სტუმრების ტრიბუნაზე. გოგი, სოსო იქნება? ლაზარ მაისეევიჩი? ლავრენტი პავლოვიჩი? აი სულდან ბურძგლა რა, მოდი ამ შესანიშნავი სამეული სადღეგრძელო დავლიოთ. სხვები ამ სადღეგრძელოში ვერ ჩაეტევიან. იქნებ ლაზარ მაისეევიჩი, ვიაჩესლავ მიხაილოვიჩი შეგვეცვალა. ისიც კარგი ტრაკია, მაგრამ ქრისტიანი მაინც არის. მადლობ ძმაო. თელი დღე გძლობდი, რაღაც გამეხარდებოდა. დაეკლია საქედან მაგის ფეხი აღარ ვნახო ჩემ სახლში. მართლა უპირებ გაგდებას. დაეკლია საქედან და სადაც უნდა იხილოთოს. უნდა მოითმინო შენი ძმა. ჩემი ძმა. მართალია ჩემი ძმა, მაგრამ ყველაფერს თავისი საზღვარი აქვს. სხვათა შორის მოთმინებასაც. ყველაფერს მე მაბრალებს. მე მაიგიებ საბჭოთა რეჟიმთან, რომელიც მას სასტიკად სძულს. სხვათა შორის ცუდად დაამთავრებს. აი ნახავ, დახვრეტა რაც ხდება. მე არ გაუშვებ. თუ წავიდა დაიღუპება. რადგან უნდა დაიღუპოს? წავიდეს თბილისში და იქ მოვაწყობ. სხვათა შორის ის იქ კი არა, აქ უფრო დაიღუპება ამ საშინელ სახლში. რატომ აი სახლი საშინელი? იმიტომ რომ მე ვარ აქ, ხო? იმიტომ აცდილობ სულარიყო სახლში. რა თქმა უნდა, გაუბედურებული ცოლი, გალოთებული ძმა. შედა, აგიჟდი? მხოლოდ რამოდენიმე თვე გავიდა თამრიკოს შემდეგ. შენ კი მოსაწმეები მოგაქვს თითან მოედანზე. ვინ გაგიჟდა, მე თუ შენ? კარგი ბატონო, მოწავალთ რა ხანასია საჭირო. არა, წავალ თითელ მოედანზე. მაგრამ შავებში ჩაცმული წავალ და შენ შავებს ჩაგაცმევ და ისე წაგიყვა. ლევანი კი აქ დარჩება და შენ უბატონოთაც არ გასცემ ხმას. გასაგებია? ო, კარგი. გასაგებია. დაწყნარდი. კარგი. დაწყნარდი. გამაგებინე რა ხდება. იქნება მე მართლა ტყვიდან შევიშალ. რა ხდება ჩვენ თავზე? რაზე მელაპარაკები? შენზე ვლაპარაკობ. როგორ შეგიძლია მაგათთან იმუშაო? ხალხთან, რომლებაც ციხეში ჩაგაგდა, შენ, შენი ცოლით, ნათესავებით მოგიკლეს ქალიშვილი. რა გინდა შენგან? რა? და გავიგო რა ხდება. კარგი ბატონო, კეთილი. მე დამაპატიმრეს. შენც
Левановец. Чуни тали шули? Ეს ყველაფერი ტრაგიკული შეცდომის შედეგია, დასმენის შედეგი. Რა ქნა ახლა რა? ვის და დავიბოდო? ვის შევიძიო შური? ჩემს პარტიულ მეგობრებზე, რომლებთანაც ერთად ვიყავი შეცდომებშიც, გამარჯვებებშიც, რომლებთანაც ერთად დაანგრიე ჩვენი დამხაყებული მონათა სამყარო, სადაც სულ აღარ შეიძლებოდა დავაშენეთ ახალი ქვეყანა. ვინც დაბედავს და ხელს აღმართავს ამ ჩვენს მონაპოვარზე, საკუთარი ხელით მოსპო. Изводишь себя, изводишь. Смирись, наконец. Казимира. Неприкаянная ты душа. Мучает он тебя по ночам. Ты о чем, Казимира? Знаешь, о чем. Казимира, неужели ты доносишь на нас? Леван конченый человек. Он и родную мать подозревать может. Не верь. Чем это от тебя пахнет, Казимира? Шипром. Шипр же мужской одеколон. А я люблю мужские одеколоны. Казимира! Казимира! Что с вами, Георгий Николаевич? Вызовите. Скоро. Скоро, сейчас. Сейчас, Георгий Николаевич. Рамугевита, Георгий. Рамугевита. Гули. Гули. Первопроводница Вера Кондакова. Забудет она этот день. Никогда, никогда не сужал.
22 часа. Традиционным артиллерийским салютом ознаменовала советская столица международный праздник трудящихся день 1 мая. Как себя чувствуешь, Николаевич? Отлично. Теперь 100 лет проживешь. Кира Александровна, небось, заждалась. Видел я ее недавно. Так изменилась. Ну, конечно. Кто у нее, кроме тебя, есть? Да. Чувствую, Николаевич, какое-то дыхание нового времени. В чем ощущаешь дыхание нового времени? Что-то произошло после войны. Для меня не совсем понятное, неуловимое. А что произошло? Да это вот никто еще не знает. Пока еще это только чувствуется, пока только в воздухе витает. Ну да ладно об этом. Вот был я при разговоре. Там говорили, что товарищ Сталин очень обеспокоен состоянием твоего здоровья. Он требует, чтобы тебя быстро поставили на ноги. Я просто не знаю, чем отблагодарить такую заботу. Так не щади же ты себя. Не щадишь, Николаевич, сгораешь. Ты пойми меня правильно. Твое здоровье – это общенародное достояние. И относиться к нему надо соответственно. Не только тебе, но и всем окружающим. Так в свое время говорил Владимир Ильич. Так говорит товарищ Сталин. Человек прежде всего. Да, звонил Лаврентий Павлович. Торопить, говорит, не буду, но как сможет, пусть непременно зайдет ко мне. Что такое? Что? Что? Сестра! Сестра, быстро, сестра! Георгий, кисмент, Лаврентий Павлович. Да, видимо, не вечем там официалур лабаракс. Кисмент, Лаврентий. Долго радис, еще не сакаме. Амджерат пират сакаме обзагадит хабе. И то марит соде. Ара, он говорит, че маграм. Мы шенган минда гарего. Шену кетицы полапери. Мяхал сверапер стаумате. Раджилте, хава, чилте. Арис моленеби, ромелта цинаше ешен цудзлури хар Лавренти. Ме? Рече, ма гаргар. А сати моленеби арар цевопс.
Бедіні Віхар твасі пікар. Дих, дих. Я тудам чийдам, тваре з чаму гідан. Цідан. Чуен певрірам ціна гуакс чаму, Георгін. Ра гуакс ціна. Чуен кідам мовестрабіт, ахал цховребаші, ахал самкароші шесулас. Рагац карагме біт мелапара гебіт гэс. Георгі, Георгі, цховреба, іцулеба. Адаміяніць іцулеба. Картолепс ерті гадасарові ситхо гуакс. Кардайцвала окі армоку да. Цвалеба доба ганіцадоуда. Адаміян сунда шедзлос. Сіцоцхлешіве ганіцадос ес. Цвалеба доба. Кадайнацлос ахал самкароші. Та тудачірда. Цвел самкароші датовоз. Хвела пері рогорц. Цимме тпихти. Права дроще ми гамоцла, Лавренти. Давигале. Ძალიან დავიღალე დავბერდე. Არ გაბედო ასე ლაპარაკი კიდევაც რომ დაბერდე. ანა ოხუცებს აუჩნდებათ უფრო მეტად ციცოცხლის წყურვილი. ოღონ ცხოვრებას უნდა გახვე, გიორგი. ყველაფერი აიღო მისგან. და მაშინ მიხვდები რა ბედნიერება. Шезло, ту саджиро, ахал цхолева шеудги. Мегумерти арам дзамс. Дом герару марксисти арехла, агарц марксисти вар. Ими добром цмена, сқалеца дам яс бумебисад. Мерцис революционере бими хварс. Ай фанатикосы революционеры. Кебит რომ უნდა დაიგანონ თან თავიან იდიოტური იდეები. Რამდენი ხალხი დააუბედურეს. Რამდენი ხალხი ამოშლიდეს. Რითი ჯობია სტალინი ტუტანხამონსან ჩინგის ხანს. Რითი იმით რომ უფრო მეტი სისხლი დალია და ჩვენც ჩაგვალყო და ჩაგვახშვამს სისხლსა და ბალღამში. ხვალინდელი დღე ამერიკისაა, ჩემო გიორგი. ისინი არ საითარ მიათხევენ ადამიანს, არ ცდილობენ თავზე მოახვიონ განსაკუთრებით ეს იდიოტური იდეები, არა? Ისინი იღებენ ადამიანს, როგორიც არის, და ცდილობენ მაქსიმალურად დააკმაყოფილონ მისი მოთხოვნები. Ადამიანი თავისუფალი უნდა იყოს, ჩემო გიორგი. თავისუფალი. Და ძლიერი. Ერთი ინსულტი შენ უკვე გადაიტანე. Თუ ასე გაგრძელდა, ფეხებსაც მალე გაფშიკავ. Ანა ციბია уложит в гроб. Кто она? Ты прекрасно знаешь, о ком я говорю. Георги უნდა გადაწყვიტო, ან ისე, ან ასე. Рац უფრო მალე გადაწყვეტ, მით უფრო მალე დააღწევ თავს ამ უბედურებას. Კირა მე მიყვარს, ლავრენტი. Აღარ არსებობს ეს კირა. Тарча мхолод миси путляри мумия. Карги гвоқоф амазе лапараки. Да, ара, могицэс. Могицэс. Ме ар мчвевия мегобрэбис митовеба гансацтелши. Ме шен гагихван им ахал самкарош. Ме Лавренти Берия. Ме шен мчирдеби. Он мчирдеби тависупали да цлиери. Так продолжаться не может.
Не волнуйтесь. Все будет хорошо. Конечно, и кое-что назначу. Но... Да. Да. Дело в том, уважаемый Георгий Николаевич, что... Этот разговор может быть или предельно откровенным, или в нем вообще нет никакого смысла. Я вас внимательно слушаю. Ничем помочь, дорогой мой друг, я не могу. Тут произошел некий... Процесс, в котором наша наука еще не совсем разобралась. Произошел эффект резонанса. Одно наложилось на другое, на третье. Возник некий разрушительный ритм. Ну, вы знаете, как от резонанса падают мосты. Да. Что я говорю? Психика у нее всегда была не совсем здоровая, это мне ясно. А тут ваш арест, ее арест, смерть дочери, даже освобождение. Да-да, глубоко уважаемый. Даже освобождение и встреча с вами. Я считаю, произошли очень серьезные изменения, очень, может быть, необратимые. Так что вы считаете, что она... Что это надолго? Что значит надолго? Я говорю вам, может быть, это необратимо. Вы можете восстановить сгоревшую спичку? Ну, вообще, я не совсем уверен. Далеко не уверен. Мы же с вами договорились говорить откровенно. Да, да, конечно. Да. У вас определенный дискомфорт. И в интимной жизни. Да, это так. Особенно в последнее время. Практически. Вы знаете, любая женщина настолько физиологична. Ваша жена, конечно, после лагеря изменилась. Вы меня понимаете? Интимный мир ее изменился. Да? Вы можете, конечно, не отвечать. Я попытаюсь стабилизировать. Но, понимаете, есть вещи... А
Хотя Богу все под силу. Вот он-то и может вмешаться. Я все понимаю. Казимира Андреевна! Да, Георгий Николаевич. Проводите гости. Прошу. Рауэ Кимма. Исэти арафель. Маграм гаргуули профилактика майнцарис саджиро. Дрэс цуэлэб масахли данар гамишус. Эс рашэни ганг аргулэба? Ара гэпицэ. Эрт мамад ган майсэ маграт момичи рахэли ром эхлац мткэйва. Айши хэдэ. Трэсэ гавар гоголапэс. Дацгнат. Როგორ უნდა დავწყნარდე? რაღაც გაუგებრობა. ხომ ის რა ხალხიც არის? დიდი განაკლებით არ უსკდებათ და. გარდა ამისა, შენც უდავოლო დადი ხარ. ბავშვი აღარა ხარ და უნდა იცოდე, რომ ამ ხალხს შენი დაცვა აქვს დავალებული. რაღაცა მინდოდა მეთქვა, მაგრამ სხვა დროს იყოს. მითხარი. არა, სხვა დროს. არა, ეხლავე მითხარი. კარგი, გეტყვი. რატომ დამიმანე, რომ შენ გადასახლებაში თვითმკვლელობის რამოდენიმე ცდა ჰქონია? შენს აიდან იცი? ვიცი. მე ხომ გითხარი, ყველაფერი დაივიწყე, ყველაფერს ხაზი გადაუსვიმეთქი. ეს ძალიან მიჭირდა მის გაკეთება, მაგრამ ხომ ხედავ რომ შევძელი. შენ ხომ პროფესიონალი ოპტიმისტი ხარ. შენ ყველაფერი შეგიძლია. ესე იგი, შენი განკარგულებით არ გამიშვე სახლიდან. ძალიან მძიმე წამლებს ღებულობ და არ შეიძლება შენ სახლიდან გასულ. ესე იგი, შენ იცოდი რომ არ უნდა გავეშვე სახლიდან. მითხარი არა მეთქი. გოგი. მითხარი, რას მიპირებ? არ მესმის. შესანიშნავად გესმის. მითხარი, რას მიპირებ? შენ ხომ უკვე ყველაფერი გადაწყვეტილი ხარ. მერთო ჩემო, შენ მეც შემშლი ჭკუიდან. გიორგი, მე მინდა ვიცოდე რა მომელის. ხო, კარგი. კარგი, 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 დაწყნარდი. დაწყნარდი, ყველაფერი რიგზე იქნება, დაწყნარდი. კაზიმირა ანდრეევნა. Казимира Андреевна. Казимира Андреевна. О. მაგრამ ქრისტიანი მაინც არის. მადლობ ძმაო.
келит хам зруби лагац хам хардебута. Здрасте. Как вы вошли в мою комнату? Через дверь. Что вы тут делали? Извините, Казимира Андреевна, я испил вашего рассолу. Уходите отсюда сейчас же, или я позову Георгия Николаевича. Ухожу. Спасибо за расстрел. Что? Что вы сказали? Прошу прощения. Спасибо за рассол. Да, слушаю. Чугунов? Ну, привет. Что? Пустили объект? Ай да молодец, Чугунов, ай да молодец. Да. Чугунов, сегодня воскресенье. В четверг жду тебя в Москве. Да, доложим хозяину об окончании объекта. Сталинская премия, считаю, у тебя в кармане. Да, да. Ну, молодец. Спасибо. Привет. Помилуйтесь. Раз милуйтесь. Дозвору вам умахсене, роме сами дгетру тердагильвей. Румелма дозвору. Я так вам докажу, Миля. Коги. Шентан серьезный салабар гумус. Кисмет. Рагиндо да мере Казимира сотакши. Рамо исмини. Ицей разгетвай. Казимира чвентан диди хания цхоуропс. Шесанишнава там задепс. Чвен ирватку ивлис. Чвен машире чвит. Ки, раткмонда ми шемидлеис мовишуро, маграм разрепс. Болос да болос сам сахурепс, тависи сакме акт. Ратом да шеушалот хели. Омертма хели момартат. Леван. Кира митхра ром, ткен саинтересо саубреби гапт политиказе, да сва да сва магал материепсе. Расачиро. Черерти калия, танац травмиребули. Кулахтилат гетхуй мне ძალიან мапикрепс миси психиური მდგომარეობა. Шен массе ძალიან ცუდ გავლენას ახდენ. Ну гецқинеба да მე უკვე გავეცი განკარგულება. Რომ ოთახი გიქირაო. ყველა ხარჯებს ჩემზე ვიღებ. Шен магазину შეწუხდები გოგი მე თვითონ მივხედავ ჩემ თავს. Кадорღელი მეგობრები ვნახე. Карханаши момацховен ик ძალიან ჭირდება თურმე მუშები და საერთო საცხოვრებელშიც იქ ვიცხოვრებ. Карги მეგობრები ყოლია, ღმერთმა მოგახმაროს. Расиза. Ყველას თავისი კამპანია ხავს.
სიამოვნებით დაგეთმობ ადგილს ამ ცოდვილ მიწაზე. მაგრამ იცოდე, გოგი, იმპერია უკვე ზანზარებს. ეს რომიც დაეცემა. იდიოტი. Возьми с собой флакон духов. Спасибо. Ну, что еще хочешь с собой взять? Как будто все сложила. Фотография там рекой здесь. У меня все это не отнимут. Ну, кто же у тебя отнимет? Я так боюсь. Может, куда-нибудь спрятать? Говорю тебе, никто не отнимет. Там, на окнах, не будет решеток, как в тюрьме. Вот выдумала. Обыкновенная, залитая солнцем палата, где ты будешь одна. Ведь это лечебное учреждение. И там знают, чья ты жена. Будет скучно, подселят интеллигентную даму. Ну, ты хорошо понимаешь, что тебе надо туда идти? Да. Понимаю. Я иду туда добровольно. Вот умница. Наши ночные беседы не прошли для тебя даром. Ты подлечишься и вернешься. Он будет тебя ждать. Может, надо было сказать ему о моем решении? Ни в коем случае. Он не отпустит тебя. И этот ад будет продолжаться. Ты погубишь себя и его. Ну, пошли. Я заказала такси, оно уже ждет. Обыкновенное такси. Конечно, обыкновенное такси. А ты что думала? Да нет. Ничего. Казимира. Я еще вернусь. Конечно, вернешься. А что же у тебя слезы? Я ведь человек. Вижу, ты в смятении. Пойми, это лучший выход. Твой муж залетел слишком высоко. Слишком многое от него зависит. И никто не позволит, чтобы за семейных неурядиц он переживал и страдал. А теперь ты не контролируешь себя. Да, да. Твоя правда. Тебе запросто могут что-то подстроить. Выйдешь из дому, и тебя собьет грузовик. Зачем все это? А так ты добровольно сама идешь. Ну ладно, пошли. Подожди, присядем на дорогу. Обязательно. Но я хочу проститься с Ливаном. Ливан только что ушел. Может, это к лучшему. Пошли. Казимир, ты будешь меня навещать? Конечно, буду, глупенькая. Я же буду скучать. Ну, пошли. Пошли. Казимир, что это? Понятия не имею. Ты знала, знала, ты еще обошла! Я же вам ждите, несу! Идиоты! Помогите! Возьмите ее! Что вы смотрите, Казимира? Кому вы несете два кофе? У Георгия Николаевича градусов. Скажите ему, что я его жду.
კარგებონა არა თუ კიდე უნახავდი. რაღაც ვაპირებდი მხოლოდ. მაგრამ შენ მე უსენდესოდ მომატყუე. კირა დასასვენებლად წავიდეო. დღეს როგორც იქნა მივაგენი. შენის საგიჟეთში ჩაგიმწყდევია. ირამ ძიმესენით არის დაავადებული. არა გოგი. შენ უფრო ძიმესენით ახარ დაავადებული. უგურნეველი სენით. და არა მარტო შენ. მთელი ქვეყანა. ერთხო გახსოვს ბავშვობაში ფილმი ვნახეთ. ტიტანიკის დაუბრუნდა. ხალხი ცეკვავს, მხიარულობს. ოკეანეს კი ხახა აქვს დაფჩენილი. თქვენი დრო დამთავრდა. გოგი, მე შენ მებრალებ. ძალიან მებრალებ. შეიძლებით. გარდინო მსახში ხარ. რა მოგივიდა ვერ მიცანი ლავრენტილა? რას გაჩუმებულ ხარ? შენ ცხომ არ გაიგე უკვე? რა? სტალინი აღარ არის. რა? სტალინი მოკვდა. მოკვდა. შევატი რაზრევალსა გაკ ბაბა. სახლიდან ერთად გახვიდე. დამჭირდები დაგირეკო.